Ევროპარლამენტ ბელარუსის ოპოზიციის მიერ მოწყობილი საპროტესტო აქციების დარბევა გააპროტესტა. ევროპარლამენტმა მიიღო რეზოლუცია, რომლის თანახმად ბელარუს მაღალჩინოსნებს, მოსამართლეებსა და ძალოვანი სტრუქტურის მეთაურებს, რომლებმაც საპროტესტო აქციები ძალისმიერი მეთოდებით დარბიეს, ევროპაში შესვლის სანქციები დაუწესეს. სანქციები მხოლოდ ციხეები და პოლიტპატიმრების გათავისუფლების შემდეგ მოიხსნება. საპრეზიდენტო არჩევნების 7 დაკავებული კანდიდატიდან ამ დროისთვის მხოლოდ ერთია გათავისუფლებული. გავრცელებული ინფორმაციით, ბელორუსიაში საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ გამართულ საპროტესტო აქციებზე 700-ზე მეტი ადამიანი დააკავეს. რეზოლუციის ავტორები ასევე მოითხოვენ ქვეყანაში ხელახალი, თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების ჩატარებას, რომელიც ეუთოს სტანდარტებს დააკმაყოფილებს. ევროკავშირის წევრი ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრები ბელორუსიის საკითხის განსახილველად 31 იანვარს ბრიუსელში შეიკრიბებიან. მინსკის წინააღმდეგ სანქციების ამოქმედება მხოლოდ ამ შეხვედრაზე მიღწეული შედეგების შემდეგ იქნება დაშვებული. One important and short sentence to